29 აპრილი. ორეგონის შტატი. 2011 წელი. დღეს ვიყავი გამოსული კიდევ სათევზაოდ. გამოვიტენე ეს ანგესების სპინინგები უფრო სწორედ. ეს გახლავთ დაივას შოკი, ასე ქვია იმას სპინინგს. აი ესეთ ფოქსის ზრიალას ვიყენებ. აქედან დაახლოებით 60 სანტიმეტრში სიმძიმეს უკეთებ, დასაწყლეტი სიმძიმე რომელიც არის, მუშაობს შენივით. ეს არის მაიკროსპინი, სპინინგ იმის შექსპირის, ძალიან მსუბუქია და ძალიან გრძნობიარე დაბლუება აქვს. ამაზე სხვანაირად თევზაობ. ეს არის მოცურავე ტივტივა, რომელიც წლით შეგიძლიათ გადაავსოთ სასურველ სიმძიმემდე, დაძირვათ შეგიძლიათ და მერე ამას ვუყენებ, აგერ გაწყობილი მაქვს, ესეც დაივას სპინინგია, კროსფაიერი და სპიდფაიერი არის კოჭა. მერე ამ მოცურავე ტივტივის შემდეგ დაახლოებით 1.80 მ სიგრძის ხაზი მაქვს დაყოლებული, რომელზეც სამკაუჭა ასეთი ტრაბლ ჰუკს ეძახიან და მერე აი ეს პატარა სიმძიმე დაახლოებით 25 სანტიმეტრში კაუჭიდან ვამაგრებ ამ სიმძიმეს, რადგანაც ეს გადაგდებისას აკეთებს შემდეგ მოძრაობას, როცა იძირება ბურთულას, მე იმას კონუსის ფორმას ვაძლევ, ჩაძირვის დროს ბურთულა ისეთ მოძრაობას აკეთებს, რომ იქცევს თევზის ყურადღებას. ეს დღევანდელი, ასე ვთქვათ, ჩემი ლიმიტი, მანამდე დავიჭირე ლომად, მე მგონი 13-14 გაუნაწილეს ხვებს, ბევრი გაუშვი. ზოგიერთები ცოცხლები არიან კიდევ.